კაი, ვნახოთ ახლა ესე იგი ეს როგორ ისვრის. ამ მაიმუნობის გასატესტად გამოვყოთ სამი ლეველი. პირველი იქნება უბრალოდ ღრუბლის ნაჭერი, მეორე იქნება თაბახის ფურცელი, რომელიც გახვიდეთ საკმაოდ მარტივია, ხოლო მესამე კი უკვე რთული ვარიანტი იქნება ბუმის ქილა. ვნახოთ როგორ გაართმევს ამ ყველაფერს თავს ეს მაიმუნობა. კაი, დავიწყოთ ახლა ტესტირება და გადავტენოთ ჩვენი ძლევამოსილი იარაღი. ჩავდოთ შიგნით ჩვენივე გაკეთებული ტყვია, დავუმიზნოთ ჩვენს სამიზნეს, ღრუბელს. პირველი გასროლა. ნუ, დამაკმაყოფილებელი შედეგია, მაგრამ საკონტროლოდ მეორე გასროლაც გავაკეთე, ამიტომ ვნახოთ ესეც. მეორე ნახვრეტი უკვე საკმაოდ კარგი გამოდგა, დამარწმუნებელი, ამიტომ ჩავთვალოთ, რომ პირველი ლეველი გაიარა. კაი, შემდეგი არის ფურცელი. ვნახოთ აბა რას იზამს. ცოტა misfire ქონდა, მაგრამ კარგი ნახვრეტი დაადო მეორეც. ნუ მეორე ლეველიც ასე თუ ისე გაიარა. კაი, ეხლა უკვე მთავარ ლეველზე გადავიდეთ ბუმის ქილაზე. კარგი გასროლა იყო, მეორეც გავაკეთოთ. კი ბატონო. ნუ, დამაკმაყოფილებელია მესამეც. სულ ეს იყო მეგობრებო, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და დაელოდეთ სხვა უფრო საინტერესო რაღაცეებს.